საუკეთესო ანსამბლი. ერისიონი. საოცნებო სცენა. მაინც ერისიონის სცენა. დარბაზი? დარბაზი. საუკეთესო მომღერალი. არც გარდაცვლილი ჩემი ნუგზარი. საუკეთესო სიმღერა. ორი უნდა ვთქვა, კახური როლჟამიერი და ჩაკრულო. ლეგენდა ვინ არის? ბატონი ჯემალი. დისციპლინა თუ მოტივაცია? დისციპლინა. ვინ ან რა არის შენთვის მოტივატორი? მამაჩემი. ლოტბარობა თუ მომღერლობა? ჩემთვის მომღერლობა. რას აკეთებ აუცილებლად სცენაზე გასვლამდე? განწყობა, პირველ რიგში განწყობით, სახლიდან გამოდივარ კაი განწყობით და მერე უკვე სცენაზეც ასე შევდივარ. რა არის შენთვის ქართული სიმღერა? ყველაზე მთავარი, ყველაზე მაგარი. რატომ უნდა გამოიწერონ ჩვენი არხი? იმიტომ რომ ყველაზე მაგარია. ვისი ხილავდის ჯაბაასში? თუ გინდა შენ იყავი. და მე და შენ ვილაპარაკოთ. კაი სასაუბრო. შენც არ მაქვს აქ. ადგილს მიცვლი? იმიტომ რომ შენც უნდა დაგისვა ეგეთი კითხვები.